ბორჯომის მუნიციპალიტეტში ქართული ოცნების სახელით გამგებლობისთვის დიმიტრი ყიფიანი იბრძოლებს. კოალიციამ გამგებლობისა და მაჟორიტარობის კანდიდატები დღეს 7 მაისს წარადგინა. პირველად ხდება, რომ გამგებელი იქნება არჩეული ხალხის მიერ. და არსებობს კანონი, რომლის საშუალებითაც ხალხს შეუძლია არა თუ მარტო აირჩიოს, არამედ დააკვირდეს მუშაობას, ვალდებულიც არის. და თუ საჭიროა, გამოუცხადოს უნდობლობა. ამის შეგრძნება ყველას თითოეულ კანდიდატს, ვინც აქ არის წარმოდგენილი, ვინც იყო დღეს წარმოდგენილი, განსაკუთრებით გამგებელს ფიქრობ არ. გიორგი ვოლსკი შემდეგ ტრიბუნა გამგებლობის კანდიდატს დაეთმო. დიმიტრი ყიფიანმა ხელისუფლების შეცვლის შემდეგ აკეთებულ საქმეებსა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. ამ წელს დაიგეგმა და გაკეთდება რამდენიმე ქუჩა, კეთდება ბაკურიანის პარკი, კეთდება კეთილმოეწყობა ეკლესიის მიმდებარე ტერიტორია, სადაც არის ჩვენი დაღუპული სპორტსმენის ნოდარ ქუმარიტაშვილის საფლავი და ისიც აღდგება და გაკეთება, სადაც უნდა გაკეთდეს მუზეუმი. გამგებლობის კანდიდატმა გააცნო ამომრჩევლებს ბორჯომის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი კანდიდატებიც. არის ძალიან ბევრი სამუშაო, რომელიც შესაძლებელია დაიწყოს წლის ბოლოდან ან მომავალი წლის დასაწყისიდან და გაგრძელდეს წელიწადი, წელიწად ნახევარი, ალბათ ორი წლის განმავლობაში. ამომრჩევლების წინაშე წარსდგნენ თავად მაჟორიტარებიც. მათ ნაწილ სამომავლო გეგმები უკვე განსაზღვრული აქვს. საკრებულოში რომ შევალ, რა თქმა უნდა ხალხის ნება ეს მიშევალთ ვარა, მინდა რომ აი ჩემი განხორციელებული გეგმები აი 100%-ით დავასრულო. ჩვენ სოფელში ტერიტორიულ ორგანოში დვირი არ აქვს საბავშვო ბაღი. 38 ბავშვი ახსაზრდელი. არის საბავშვო ბაღის გარეშე. მე მას პირდები ნამდვილად, რომ საბავშვო ბაღი ახალი აშენდება და ეს ახსაზრდელები შევლენ იქ და ადგილობრივებს კოალიციის კანდიდატები მოსწონთ, თუმცა ამბობენ, რომ თავარი დაპირებების შესრულებაა. და საწყისი კარგი იყო, ხა მთავარი რამდენად გაამართლებს თითოეულ მათ გეგმენი. წარმატებას უსურვებს ყველას, იმედით ცოცხლობთ და რა ვიცი, იმედია საწყის ეტაპზე ბოლოს კარგი იქნება ყველაფერი.